ეროვნული ფორუმის ლიდერებმა თელავი ყვარლის გაერთიანებულ ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატი გელა გელაშვილი წარადგინეს. თელავის ცენტრში შეკრებილ მხარდამჭერებს კახა შარტავამ და გუბა სანიკიძემ სიტყვით მიმართეს და საარჩევნო პროგრამა გააცნეს. ეს გახლავთ სახელმწიფოს სწორად ფუნქციონირების პროგრამა, როგორც საშინაო საკითხებში, ისე საგარეო საერთაშორისო საკითხებში. და ეს არ არის რაიმე ჩვენი გემოვნების ან ფანტაზიის ნაყოფი, ეს გახლავთ პროგრამა, რომელიც ცხოვრებისეული მოცემულობიდან არის აღებული და ამ პროგრამის განხორციელება მოუწევს ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას. თელავში დაგროვილია უამრავი პრობლემა და როდესაც ჩვენ საუბრობთ აი უთანასწორო ბრძოლაზე, მე არ განვიხილავ არც ერთ კონკურენტს გარდა იმ დაგროვილი პრობლემებისა, როგორიც არის წყლის პრობლემა, გზის პრობლემა და ის უამრავი დაგროვილი პრობლემა თელავის რაიონში, რომელიც დღემდე არსებობდა, აი ეს არის ჩემთვის ყველაზე უმთავრესი დაძლევის საგანი.